მკითხეთ რა. მე ჩემთვის პირად როგორც ფეხბურთელისთვის ორ დინამოელისთვის დიდი პატივია რომ აი ეს ბავშვთა ფესტივალი უკვე მე-12 ჯერ ტარდება და ეს წლების განმავლობაში სულ გვერდზე გვედგა რა ეს აკადემია. ბატონი რომანეს მინდა დიდი მადლობა უთხრა იმისთვის რომ დიდ საქმეს აკეთებს, ხელს გვიწყობს, ამდენ ბავშვს საშუალებას აძლევს რომ მარტო ეს აკადემია ნახონ და ამ ხელს სიამოვნება მიიღონ. რაც შეეხება ჩემთვის როგორც პრეზიდენტის თბილისის ფეხბურთის ფედერაციის ძალიან სამაყვა რომ ჩამოსულები არის საერთაშორისო ტურნირის ბავშვთა ფესტივალი არიან სხვადასხვა ქვეყნებიდან ჩამოსულები ამ წელს 6 გუნდი მონაწილეობდა მე როგორც ვიცი ძალიან კმაყოფილები არიან ჯერ მაგათვის საქართველოში ჩამოსულო ხე ბერამის ნიშნავს და დინამოს აი ბაზაზე ყოფნა დიდი წარმატებაა მაგათვის, იმიტომ რომ დღეს დაჯილდოებაზე ეკრიბა ვეტერანი ფეხბურთელები, ის თაობა, რომელიც 13 მაისს 4-ში თასი მოიპოვა საქართველოსთვის და მე მგონი დღესგან ძალიან დიდი დღესასწაული და კიდე ერთხელ მინდა ბატონ რომანეს ფეფეას ვუთხრა რომ დიდი მადლობა გვერდზე დგომის. მადლობა რომ ამ ხელა დიდ და სიკეთეს აქვე საკეთეს.